ამერიკის შეერთებულმა შტატებმა $25 მილიონამდე გაზარდა ჯილდო ინფორმაციისთვის, რომელიც ვენესუელის ავტოკრატი ლიდერის ნიკოლას მადუროს დაპატიმრებას ხელს შეუწყობს. გადაწყვეტილება 10 იანვარს გახდა ცნობილი, იმ დღეს, როცა მადურომ საპრეზიდენტო ფიცი დადო. ჯილდოები ასევე დაწესებულია ინფორმაციისთვის, რომელიც ხელს შეუწყობს ვენესუელის შინაგან საქმეთა მინისტრის დიოსდადო კაბელუსა და თავდაცვის მინისტრის ვლადიმირ პადრინოს დაპატიმრებას ან მსჯავრდადებას. საპრეზიდენტო ფიცის დადების დღეს გახდა ცნობილი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კანადამ ვენესუელის არაღიარებული მთავრობის 14 მოქმედ და ყოფილ მაღალჩინოსთან სანქციები დაუწესა. კანადის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით ისინი მონაწილეობდნენ აქტივობებში, რომლებიც მხარს უჭერდნენ ვენესუელაში ადამიანის უფლებების დარღვევას. სანქციები არის სოლიდარობის გზავნილი ვენესუელელი ხალხის მიმართ, ნათქვამია კანადის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. ვენესუელაში საპრეზიდენტო არჩევნები 2024 წლის 28 ივლისს ჩატარდა. საარჩევნო ადმინისტრაციამ ხმების 51%-ით გამარჯვებულად მოქმედი პრეზიდენტი სოციალისტი ნიკოლას მადურო გამოაცხადა. გაერთიანებული ოპოზიცია, რომლის კანდიდატი დიპლომატი ედმუნდო გონსალესი იყო, ოქმების ასლების საფუძველზე აცხადებდა, რომ გონსალესმა ხმების 70%-ზე მეტით გაიმარჯვა. ვენესუელის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს ცივილიზებული სამყაროს არც ერთი ქვეყანა არ ცნობს, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც არჩევნებში გამარჯვებულად ედმუნდო გონსალესს აღიარებს. ვენესუელის პრეზიდენტად მადუროს მხოლოდ რუსეთი, ჩინეთი, ჩრდილოეთ კორეა და სხვა რამდენიმე ავტოკრატიული ქვეყანა მიიჩნევს. ვენესუელის ავტოკრატი ლიდერი, რომელიც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს, ივანიშვილის პარტიის პოლიტიკაზე დადებით კონტექსტში საუბრობს. მან 2024 წლის ოქტომბრის ბოლოს თავის პროგრამა მადურო პლუსში ქართულ არჩევნებთან დაკავშირებით თქვა, რომ ოცნებამ ვარსკვლავური გამარჯვება მოიპოვა. მადურომ ამავე ეთერში ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოში საარჩევნო დარღვევებზე გაკეთებული განცხადებების გამო გააკრიტიკა და ოცნებას თანაუგრძნო თითქოს და დაუმსახურებელი უარყოფითი საერთაშორისო რეაქციის გამო.